მოგესალმებით ძვირფასო რადიომსმენელებო, ეთერშია შუადღის პოლიტიკა, რადიო სივრცის ეთერში FM 98.5-ზე. თბილისის დროით 14:09-ია, ჩვენ მაუწყებლობთ გაზაფხულის ქუჩის სტუდიიდან და ვაგრძელებთ შუადღის პოლიტიკის მეორე სეზონს. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენი მეორე სეზონი ეძღוნება და მიმოიხილავს საქართველოს მე-11 მოწვევის პარლამენტის საქმიანობას და მის წინაშე მდგარ ამოცანებსა და მიზნებს. ჩვენ ვხედავთ, რომ მსოფლიოში სიტუაცია დრამატულად ვითარდება და ყველა ის ამბავი, რაც ძირითადად ოკეანის გაღმიდან ვხედავთ ხოლმე, ანუ ამერიკის შიდა პოლიტიკას ვგულისხმობ და მის საერთაშორისო როლს, პირდაპირ აისახება მთელ მსოფლიოზე და მათ შორის საქართველოშიც, რადგანაც საქართველო წარმოადგენს და უკვე ბოლო 30 წელია დასავლეთის განუყოფელ ნაწილს და ჩვენს პოლიტიკაში ამას, რა თქმა უნდა, უდიდესი მნიშვნელობა აქვს. აი ეს ცვლილებები ერთია საერთაშორისო პრიზმიდან დანახული ცვლილებები, თუ როგორ შეიძლება მათი შეფასება და რეალურად მსოფლიოში რა ხდება, რა არის ის დღის წესრიგი, რომლითაც ხელმძღვანელობს ამერიკის ახალი ადმინისტრაცია, ანუ განყენებულად რო ვილაპარაკოთ, ესე ვთქვათ, ისეთი საერთაშორისო მიმოხილვით, როგორსაც წესით უნდა ვიყენებდეთ ხოლმე და შემდეგ უკვე უნდა უყურებდეთ ეს ცვლილებები როგორ აისახება საქართველოს და საქართველოში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესზე, მათ შორის როგორც მის ნაწილზე, ოპოზიციურ განწყობებზე. დღეს ჩვენი სტუმარია პოლიტიკის ანალიტიკოსი და ექსპერტი გია აბაშიძე. მასთან ერთად ვილაპარაკებთ სწორედ აი ამ თემაზე, რა ვითარებაა დღეს მსოფლიოსა და საქართველოში. მოდი, გია, იმის ნაცვლად რომ დაგვეწყო თქვათ მსოფლიოდან, დავიწყოთ საქართველოდან. პირველ რიგში, დღეს ჩვენ აი საქართველოში დღეს ვფიქრობდი სწორედ აი რა ვითარებაში ვართ, შეიძლება ითქვას გაჭედილები, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, რომ 26 ოქტომბრის შემდეგ ქუჩაში მიმდინარეობს ერთგვარი საპროტესტო ტალღა, აქცია, ეს ხან მეტია, ხან ნაკლებია, მაგრამ ეს მიმდინარეობს რაღაც კონკრეტული შინაარსით. ჯერ იყო ეს არჩევნების პროტესტი, შემდეგ ამ არჩევნების შედეგის გაპროტესტება, სადაც ვერავინ ვერ დაამტკიცა ვერაფერი, ვთქვათ, რაც იყო ბრალდება, რომ თითქოს მოხდა არჩევნების შედეგის გაყალბება, შემდეგ დაახლოებით ერთ თვეში ეს გადაიზარდა პროევროპულ აქციებში, რომ აი თითქოს საქართველო იყო ევროპაში, თუ აღარ არის, თუ ხელისუფლებამ რაღაცა შეცვალა, მიუხედავად იმ განმარტებებისა, რაც არაერთხელ ითქვა, რომ ხელისუფლებამ უბრალოდ უარი თქვა ამ თემით სპეკულაციაზე. აი ამ ვითარებაში უკვე გრძელდება ის რაღაცა გარკვეული უკვე ფორმა მიიღო, ჩვენ უკვე ვნახეთ, რომ ნებისმიერი თემა გამოყენებულია პოლიტიკური სპეკულაციისთვის, მაგალითად იგივე სტიქიური რაღაცა უბედურების დროს რა ხდება? ხდება საზოგადოების და ხელისუფლების გამთლიანება, ხო? იმიტომ რომ ფორმალურ სტრუქტურებს ერთგვარი მოხალისეები ეხმარებიან. ჩვენ ვნახეთ მოხალისეობა როგორც პოლიტიკური აქტი, მოხალისეობა ხელისუფლების საწინააღმდეგოდ, რომ აქ მთავარი არის არა ადამიანის მართლა გაჭირვებულის დახმარება და ხელშეწყობა, იმიტომ რომ ფორმალურ სტრუქტურებს აქვთ ის რესურსი, რითაც დახმარება ხორციელდება, არამედ მის საწინააღმდეგოდ ჩვენება, რომ თითქოს სახელმწიფო ჩვენ არა გვაქვს, თითქოს არც ხელისუფლებაა, თითქოს შეგიძლია ყველაფერი მის გარეშე გააკეთო და შეგიძლია ეს თითქოს რაღაცა ერთგვარი მოხალისეობრივი აქტებით ჩაანაცვლო. ნუ ეხლა აღარ გავაგრძელებ სიტყვას იმ სავალალო დასკვნებით, რაც მერე თვითონ ისინიც შეეხნენ რეალობას და მიხვდნენ, მაგრამ ეს არის ძალიან ნათელი მაგალითი, რას ვგულისხმობთ ხოლმე, როცა ვლაპარაკობთ ყველაფრის პოლიტიზირებაზე. და ესე პოლიტიზირებული იქნა ჯერ, რა თქმა უნდა, ტრადიციულად არჩევნების შედეგები და ეს პროცესი შევიდა ჩიხში, მაგრამ ერთადერთი მაშველი რგოლი იყო საერთაშორისო საზოგადოება. ანუ ის ძველი სამყარო, რომლის ნგრევასაც ჩვენ უკვე ყოველდღიურად ვხედავთ და უკვე ნათელია, რომ ეს დანგრეულია, რაღაცა დრო არის გარკვეული საჭირო, რომ უბრალოდ ეს ნანგრევები გავიდეს და ახალი სამყაროს დაბადებას, იმიტომ რომ მთავარი კოლოსი დასავლური ცივილიზაციის, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მთლიანად შეცვალა თავისი რაღაცა პოლიტიკა, უარი თქვა ძველ ინსტრუმენტებზე და აგებს რაღაცა ახალ სამყაროს. საქართველოში კი ჩვენ ვხედავთ, რომ ყველაფერი ისევ რაღაცა ძველი სცენარით ვითარდება. ანუ რევოლუცია მომხდარია უკვე. ანუ აი როგორ ხსნი შენ ამ მომენტს, რატომ არ აისახება ეს რაღაც განწყობებზე ჩვენი ქვეყნის შიგნით? რატო არ ცვლის ოპოზიციური ველი თავის სტრატეგიას, თუ შეიძლება ასე ითქვას? მივესალმები მაყურებელს და მსმენელს. ნამდვილად უნიკალური და საკმაოდ ნეგატიური სიტუაცია გვაქვს ქართულ დემოკრატიულ რეალობაში, როდესაც ასეთი უბადრუკი და არაკონსტრუქციული ოპოზიცია ოპონირებას უწევს ხელისუფლებას. ჩარჩენილია მართლაც და რაღაცა ძველ ნაფტალინმოყრილ რაღაცა კლიშეებში და მესიჯებში და წინ ვერ მიიწევს. ყოველთვის, ყოველ ჯერზე, სწორად ახსენე, თუნდაც დითოვლობა, თუნდაც სტიქია, თუნდაც შოვის ტრაგედია, ყოველთვის ხელისუფლება ჯიფრში უდგება, მაგრამ აღმოჩნდება, რომ არის ისევ მარგინალური ძალა. რატომ აქვს ახლა ესეთი განწყობები? იმიტომ რომ ლიდერები არ აყავთ, ხო, კრეატიული ლიდერები არ აყავთ, შორსმხედველი ლიდერები არ აყავთ, ორიენტირებულები არიან კოლექტიურ ნაცებზე ვიძახი ახლა, იქ სხვადასხვა პარტიები, დასახელებები არ აქვს მნიშვნელობა, ორიენტირებული არიან მხოლოდ და მხოლოდ ხელისუფლების უაზრო გაკრიტიკებაზე, არგუმენტები არ არის. უამრავი გამოწვევა და პრობლემაა სახელმწიფოში, იმიტომ რომ იდეალური არც ერთი დემოკრატიული ქვეყანა არ არის, მაგრამ იმაზე კონცენტრირების ნაცვლად მიდის სიყალბით, დეзинფორმაციით, მავნელობით და ათასგვარი სისულელეებით ხელისუფლებასთან დაპირისპირება. თუმცა არ გამოდით, ხო? 2012 წლიდან ხო შეიძლება რაღაც მოიგო არჩევნები რაღაც დონეზე იყო უმრავლესობაში, არ გამოდის ხო, რაღაც ერთი ორი იყო წინა ადგილობრივი არჩევნების შედეგად, მაგრამ აჩვენეს, რომ ძალიან უნიათო მართველები არიან თუნდაც მუნიციპალურ დონეზე. აი ეს რატომ ვამბობ, რომ ეს დემოკრატიის პრობლემაა? იქიდან გამომდინარე, რომ ნებისმიერ მართველ პარტიას სჭირდება შინაარსიანი, კონსტრუქციული ოპოზიცია, ის კი არა რომ აქებდეს და ადიდებდეს, არამედ კრიტიკაში ჩაუდგეს იმ საკითხებზე, რომელიც გამოსასწორებელია და საქართველოში ისევე როგორც ვთქვათ ევროპაში თუ ამერიკაში ნებისმიერ სფეროში პრობლემები არის, რაშიც ეს უნდა დასხდნენ და ასე ვთქვათ შეიმუშავონ ოპტიმალური ვერსია იმ რესურსებიდან გამომდინარე, რაც აქვს ქვეყანას, ხო, ბიუჯეტს ვგულისხმობ პირველ რიგში და შესაძლებლობებს. ეს არ ხდება, არის სირბილი ამ ქუჩაში, ვითომ ასე ვთქვათ ოპოზიციის მიერ არ არის ორგანიზებული, ამ დროს არის. ახლა კიდევ უფრო ახალი სიახლე და ახალი სიშლეგე არის, როდესაც ყველა გახდა ამერიკანისტი. ასე ვთქვათ, აკეთებენ ისეთ უმსგავსო განცხადებებს ტრამპს ხან რუსულ პოლიტიკას უკავშირებენ, ხან ეგრეთ წოდებულ ქოცურ პოლიტიკას და აქაც კიდე უკვე ურთიერთწინააღმდეგობაში არიან. თუ ეს ქართული ოცნების ხელისუფლება ასეთი ჩამოშლილი, ასეთი კოლაფსშია და ასე შემდეგ, როგორ აქვს მაშინ მის დამფუძნებელს ბიძინა ივანიშვილს და მართველ გუნდს ზეგავლენები თეთრ სახლზე? ხო ეს ხო სიგიჟეა და ანომალია ასეთი რაღაცების ლაპარაკი, მაგრამ მაინც აგრძელებენ იქ თურმე ამერიკის დაზვერვის დირექტორი გაბარდი, ქალბატონი გაბარდი თურმე იზოლაციონისტია, ის რომელიღაცა სახელმწიფო მდივანი, უფრო სწორედ კაბინეტის წევრი რუსეთუმია და ასე შემდეგ. ანუ რაციონალურობამ საერთოდ დაკარგა ჩვენი ოპოზიცია და იმის ნაცვლად, რომ ემზადებოდნენ ადგილობრივი არჩევნებისთვის, რომლებიც გაიმართება წელს ოქტომბერში და ნებისმიერი ადგილობრივი არჩევნები ნებისმიერ დემოკრატიაში არის იმის ერთ-ერთი წინა ნაბიჯი, რომ მოხვიდე ხელისუფლებას ჯერ ადგილებზე გაიმყარო პოზიციები და მერე ცენტრალურ ხელისუფლებაში მოხვიდე. არა, მაინც აგრძელებენ გაყალბდა ბიულეტენებიდან რაღაც გაჟონა, გამოჟონა და ამ დროს აბსოლუტურ ასე ვთქვათ ანომალიაში თვითონაც არიან, ხო? რაღაც ალტერნატიული მთავრობა, ალტერნატიული პარლამენტი იქ, რაღაც ვითომ სალომე ზურაბიშვილის გარშემო უნდათ რაღაცა პოლიტიკური ძალის თუ ცენტრის შექმნა, არა, ფერი არ გამოდით, იმიტომ რომ არსებითი, შინაარსიანი და საზოგადოებისთვის სარგებლობის მომტანი არაფერი არ ჩანს, არაფერი, იმიტომ რომ ნუ ის ხო დაივიწყეს საერთოდ სექტის ბელადი, ვიზღა ახსოვს, ხო, თავისთვის არის ვივამეთში, რაღაცები წერს ხოლმე, ისეთ სისულელეებს, რომ თვითონაც მის მომხრეებსაც კი უკვირთ და რეალურად აი ლიდერები ვინ არის? გიორგი ვაშაძე, მამუკა ხაზარაძე, გიორგი გახარია, არც ერთი მათგანი, იმიტომ რომ ისეთ, ასე ვთქვათ, ტოქსიკურ სიბრტყეში არიან, რომ ვერ ამოდიან. ასე თავი წაიქციო თუ ჭაობში ჩავარდე და არ გინდოდეს აქედან ამოსვლა, იშვიათია, რომ რომელიმე ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში ხდებოდეს ოპოზიციის ირგვლივ. შესაბამისად და გია, ხალხის მდინარე რუსთაველზე რომ მოედინება, იქნებ ეს არის ლიდერი. ვინ არიან იქ ლიდერები, ხო, რომელიც აქტივისტები? კოლექტიური გონი. ხო, კოლექტიური გონი, ეხლა ზოგი იქ დაფქირავებულია, დაფინანსებულია, ზოგი რევანშიზმის, ისე ვთქვათ, შურისძიების გამო არის, ადრე მუშაობდა სახელმწიფო სამსახურში თუ რომელიმე ორგანიზაციაში ან დაითხოვეს, ან თვითონ წავიდა, არის ეს სეგმენტებიც, მაგრამ. მერე აი ეხლა ამას წინათ იყო, ასე ვთქვათ, ერთგვარი ქილიკი და დაცინვა, აი რეჟისორმა დოიაშვილმა რამე შეაზანზარა ქვეყანა რეგიონებში თავისი თეატრალური პროტესტით და თუ თეატრალური გაფიცვებით, თუ აი ამ შოუ-ბიზნესის გაფიცვებით რამე შეიცვალა, იგივე სიბრიყვე იყო, როგორც თავის დროზე ეგრეთ წოდებული NGO რევოლუცია, ეგრეთ წოდებული მედია გადატრიალება. ყველაფერი ჩავარდა, იმიტომ რომ თუნდაც მათი მომხრეები, კი ბატონო, ხო, რამდენი იყო? რამდენიმე 100,000 ამომრჩეველი, ხო, ვინც 800,000-მდე თუ არ ვცდები, ვინც 26 ოქტომბერს მისცა ოპოზიციას ხმა, მაგრამ იმათი 10%-იც, კაი, 5%-იც არ არის იმ რუსთაველზე, ხო, იმიტომ რომ ხვდება, რომ რადიკალიზმით ეს ქვეყანა ვერ განვითარდება და სწორედ ახლა ამ მშვიდობიანი განვითარების ფასმა კიდევ უფრო ძვირი ფასი მიიღო და კიდევ უფრო დააფასა ხალხმა, მათ შორის ოპოზიციონერებმა, რომ თურმე 3 წლის წინ რასაც ამბობდა ქართული ოცნება, თურმე არ იყო ეს რუსული ნარატივი, ანუ საღათ მოასვლოვდნენ უამბრავლესობაზე ვამბობ და თურმე ეს იყო ქვეყნისთვის აუცილებელი და არა უაზრო ომებში მონაწილეობა. არათუ დავით დოიაშვილი, აგერ გუშინ იყო ოსკარების დაჯილდოების ცერემონიალი და ბატონმა რობერტ დე ნირომ პირდაპირ დაგმო დონალდ ტრამპი, ნუ ესე უხეშად და უხამსად, ხო? მაგრამ ხვალ ამერიკაში სხვანაირი დღე გათენდება, ხვალ გაფიცვა დაიწყება, მიტინგები დაიწყება ტრამპს ვინმე მოხსნის თუ აი მთელი ჰოლივუდმა, რაც არ უნდა მას ტასში დაუკრას, ნუ მთელი არა, მაგრამ უდიდესმა ნაწილმა, ანუ რა შეიცვლება? არაფერი, ხო? ანუ ეს მუშაობს დასავლური დემოკრატია, არსებობს არჩევნები. ანუ ორი თემა მაქვს რა, ანუ პირველი, როდის მიხვდებიან, რომ მათ ამ ოპოზიციამ დაუშვა ფატალური შეცდომა, რომლითაც პრაქტიკულად, ანუ თავის თავი ხო დაამთავრეს და ანუ შეიძლება დიდწილად ქვეყნის განვითარების ისტორიაზეც იმოქმედეს, როდესაც მათ გამოაცხადეს ბოიკოტი, გამოიგონეს გაყალბება და არ შევიდნენ ამ გახარიას პარტიის გარდა, ხო, ბოლომდე არ დაუწერია. ამ პარლამენტში არ შევიდნენ, ხო, მაგრამ ის არის მძევალი ეხა ამ სიტუაციის, რომელსაც აი როგორც კი ოდნავ ფეხი შეიძლება გაეპაროს პარლამენტისგან, არ ვიცით რას უზამენ. ეგ ერთი. მეორე, ეს გააკეთეს გარე მითითებით, ხო, გარე წახალისებით, ზუსტად ისევე შეიყვანეს ამ ომში, როგორადაც ომში არის უკრაინა. აი უკრაინის თემა რო დავაკანთო და ხშირად პასუხად აბრუნებენ ხოლმე, რომ როგორ კაცო, როგორ შეიძლება უკრაინის დადანაშაულება, კი, განა რუსეთმა არ დაიწყო ეს ომი? კი ბატონო, ეს ომი დაიწყო რუსეთმა, რუსეთის ფედერაცია შეიჭრა სუვერენული სახელმწიფოს ტერიტორიაზე, მათ დაიწყეს ეს ომი და დაიწყეს ეს აგრესია. ერთი არის ომის დაწყება. თქვენ ჩვენ ეს ძალიან უყვართ, რომ ვინ დაიწყო, იმიტომ რომ მერე სიმართლე და თითქოს რაღაც უნდა გაასწოროს. დღევანდელი სამყარო აჩვენებს, რომ სიმართლე კი არ ასწორებს. ამას თურმე ძალა ხნავს აღმართს, ხო, რაც ძველი ქართული სიბრძნეა. და აღმოჩნდა, რომ ერთი არის რომ ომი დაიწყო, მაგრამ მეორე არის რომ ომი გაგრძელდა. და შენ, როცა ხარ დასავლეთი, და დღეს პირდაპირ იძახიან, რომ უკრაინა ამ ომში ვერ გასტანდა დიდხანს, რომ არა დასავლეთის დახმარება. შენ როდესაც ამ ქვეყანას ეხმარები, ოღონდ ეხმარები რითი, მხოლოდ რაღაც საშუალებებით, ფულით არა სისხლით, ესე იგი შენ მის მხარეს დგახარ ამ ომში, ხო ესეა? მაგრამ ეს ომი გაიწელა. და ეხლა ლაპარაკია იმაზე, რომ როდემდე, როგორც აი სახარებისეულად არის, ხო, აი ვიდრემდე ხვალ. აი როდემდე უნდა იყოს ესე. და ამ კითხვაზე არ არსებობს პასუხი. არ არსებობს არც ერთი გეგმა, ერთადერთი პასუხი სხვა შორის გაიხსენა კიდევაც იმან მარკო რუბიომ, რომ ეს მე რაც მესმის ეს არის, რომ არაფერი ჩვენ ესე გავაგრძელოთ და სადღაც გამოილევა რა. ეს არისო ალტერნატივაო, ხო. ანუ რამდენი კაცი უნდა მოკვდეს, რამდენ ხანში უნდა მივიდეთ, რა დანახარჯი უნდა გვქონდეთ. ამაზე პასუხები არ არსებობს, რომ. შესაბამისად, ნუ ეხა აღარ წავიდეთ შორს, რომ კიდე რა პრობლემები აქვს ამერიკას და საერთოდ რა გამოწვევების წინაშე დგას, რატომაც მან გადაწყვიტა ამ პოლიტიკის შეცვლა და შეტრიალება, ხო? მთავარია, რომ ეს სამყარო, სადაც ის იყენებდა რბილ ინსტრუმენტებს, ცივი ომის შემდგომი ჰეგემონური სამყარო, რომლითაც ის საგარეო პოლიტიკას მართავდა ამ რაღაცა რბილი ძალებით და გლობალური USAID-ით და სადაც სჭირდებოდა გადატრიალებას აწყობდა და დემოკრატიის ექსპორტს ეწეოდა და მერე რა ქარცეცხლში იხვეოდა, საბოლოო ჯამში ყოველ შემთხვევაში ამერიკა ხეირობდა, თორე არაფერს არ აგებდა და ცეცხლი ეკიდა რაღაც სხვა რეგიონებს. მან ამაზე თქვა ამჯერად უარი, იმიტომ რომ ნუ ამოწურა ამ ინსტრუმენტმა თავი შეაძლებლობა, ბოლოს მიიღო უფრო მეტი პრობლემა და ამასობაში გაძლიერდა რაღაცა ძალაუფლების ცენტრები, ხო? ანუ ეს არის სამყაროს სურათი, რაც მსოფლიოში ხდება. და ის ხალხი თუ დავანებოთ სიტყვაზე აი ამ რაღაცა ოპოზიციურ ნაწილს, რომელიც პირდაპირ არის მართული, ხო? ჩვენ ხომ ნახეთ 27 ოქტომბერს პირდაპირ სალომე ზურაბიშვილი უცხოეთი როგორ უთხრეს, რომ არა, ჩქარა შეაგროვეთ გაყალბების მტკიცებულებები, ეს იყო პირდაპირ მოწოდება. ეს ხალხი პროფესიონალი პოლიტიკოსია. გაიძვერა თაღლითი 1000 ხელისუფლება გამოვლილი და გვახსოვს ყველა მათგანის რაღაცა ფესვი საიდან მოდის. მაგრამ აი ეს ხალხი, რომელიც ამბობს, რომ არა ჩვენ ნუ ეს უბრალოდ ოცნების საწინააღმდეგოდ მოგვიწია ხმის მიცემა, მაგრამ სინამდვილეში ჩვენ ვართ აი ნამდვილი ქართველი ხალხი, პატრიოტები და არა რუსეთს და კი ევროპას. ესენი ხო ხედავენ დღეს რა სიტუაცია არის. დღეს ხო ხედავენ, რომ პოლიტიკა მსოფლიო თურმე რანაირია. ცხადია, რომ ფსიქოლოგიურად ეხლა ამ ხალხს სჭირდება რაღაცა ისე ახსნა, ვითარება, რომ მთლიანი სამყაროს სურათი არ დაშალო. და შესაბამისად, ანუ ცუდი კაცი ხდება დონალდ ტრამპი. ზოგისთვის ის არის კრასნოვი, რუსეთის აგენტი, რაღაცა მოსყიდული, რა ვიცი, გიჟი, ზოგი ელოდება, რომ ხვალ ეხა იმპიჩმენტი მოხდება. ტერეშკოვას შვილი ყოფილა ჯეი-დი ვენსი და ასე შემდეგ. რამდენად დამახასიათებელია ჩვენი პოლიტიკისთვის, აი ბოლო ათწლეულების მანძილზე, აი ამგვარი ინფანტილიზმი, შესაბამისად ამგვარი გადასახედიდან რაღაცა პოლიტიკური აქტივობა და ხედავ თუ არა საშუალებას, რომ აქ შეიძლება იყოს გამოსავალი, რომ უბრალოდ, ანუ გაცნობიერება მოხდება მეტ დონეზე. ისევე როგორც ქართულმა ხალხმა ბოლო დამოუკიდებლობის პერიოდში უამრავი რამ ვისწავლეთ და უმრავლესობა დღეს სწორად აძლევს ხმას. ის აძლევს ხვდება, რომ რას უნდა მისცეს ხმას, რომ მშვიდობა, სტაბილურობა, ეს რაღაცა ბრტყელი სიტყვები კი არ არის, მნიშვნელოვანი რამ არის, რომ ყველაფერი უკან დაგრჩება ეს თუ დაკარგე. მაგრამ აი თუ არსებობს 55% გონიერი, ხო გვყავს ქვეყანაში ეს 55%, რომელსაც ახალ ალტერნატივა და მეტი და ნათელი მომავალი უნდა. აი ფიქრობ თუ არა, რომ აქ შეიძლება რაღაცა გარღვევა მოხდეს? ხო, იმ 55%-შიც ზოგი გადაუწყვეტელია. მთლად ყველა არ არის, ასე ვთქვათ, რაციონალურობას მოკლებული, უბრალოდ ვერ გადაუწყვეტია, რომელი უნდა, ნუ ეხლა თავისი ცხოვრებით შეიძლება საგარეო სურათი ცვლილებები მოახდენს თუ არა ზეგავლენას. რა თქმა უნდა, მოახდენს სოფელმხედველობაზე. რა თქმა უნდა, მოახდენს, იმიტომ რომ ის ავადსახსენებელი ევროკრატია ჯერჯერობით ძლიერია, მას ასულდგმულებს ის ფულები, რომელიც აქვს ჯორჯ სოროსის იმპერია, deep state-ი, რომელშიც მთავარი ერთ-ერთი კომპონენტი არის სამხედრო-სამრეწველო კომპლექსი ამერიკის ძირითადად, ამან იხეირა, ასე ვთქვათ, უხეშად რომ ვთქვათ, ყველაზე მეტად უკრაინის ომით და იარაღის გაყიდვით, თუ იქ რაღაც ლიზინგით, სესხებით და ასე შემდეგ. ყველაზე ძალიან ამის ინტერესებში შედის. ამ ევროკრატიას გავლენა აქვს ფულით, არც მალავს ელჩი ჰერჩინსკი, რომ რამდენიმე მილიონი ევრო ჩაიდება სამოქალაქო საზოგადოების განვითარებაში, ანუ რა არის სამოქალაქო საზოგადოების განვითარებაში, ისევ გიგაურმა და ლომჯარიებმა უნდა მიიღონ ეს ფული, რა არის, რომ პროტესტებისთვის, ობსტრუქციებისთვის, რაღაცა ანტისამთავრობო ფესტივალებისთვის თუ ასე შემდეგ, ხო? მაგრამ როგორც კი ეს მარტო ჩემი ვარაუდი არ არის, უბრალოდ ვიზიარებ იმ დასავლელი ანალიტიკოსების და პოლიტიკური აქტორების მოსაზრებებს, რომ ადრე თუ გვიან დაშოშმინდება ეს ევროპა, რომელსაც ტრამპმა ძალიან მწარედ გაულაწუნა და უთხრა, რომ თქვენ არა ხართ გეოპოლიტიკური ძალა. პირველი ის იყო, რომ ვთქვათ, ინაუგურაციაზე არ მიიწვია ევროპის ბრიუსელის, ასე ვთქვათ, ტოპ ბიუროკრატები და არც დიდი ქვეყნების ლიდერები, გარდა იტალიისა და უნგრეთის ხელმძღვანელებისა და მეორე იყო და მთავარი ის, რომ საუდის არაბეთში მოსკოვთან მოლაპარაკებაზე მხოლოდ საუდები იყვნენ და არა ევროპის წარმომადგენლები. ახლაც ეხა გუშინ ლონდონში რო ქონდათ მოლაპარაკებები და რაღაცა შეთანხმება, სადაც სხვათა შორის რატომღაც ის ხმამაღლა მოყვირალი ბალტიის ქვეყნები რატომღაც არ მიიწვიეს, ძალიან საინტერესო იყო რატომ არა, რაღაც შეზღუდული იყო და კი ბატონო ეხა ხუთშაბათს იქნება ევროკავშირის გაფართოებული სამიტი, რაღაც ერთვიანი ცეცხლის შეწყვეტა, ეს არ იმუშავებს, იმიტომ რომ ხაზგასმით ამბობს ტრამპი, მე ვარ ნომერი პირველი ლიდერი, ვისაც შეუძლია პუტინი დაიყოლიოს მშვიდობას და ეს მშვიდობა უკრაინაში უნდა იყოს ხანგრძლივი, არა ერთვიანი, არა ორწლიანი, არა რაღაც სამკვირიანი, არად სტაბილური ხანგრძლივი. ამიტომ, როდესაც გააცნობიერებენ ბოლომდე და ამას აიძულებენ ევროკრატებს თავიანთი ამომრჩევლები იმ 500 მილიონიან ევროპაში, რომ საჭიროა მშვიდობა, სტაბილურობა და ჩვენ პრობლემებს მივხედოთ, იმიტომ რომ მრეწველობაში გერმანიაში თუ სხვადასხვა სფეროებში ევროპის ქვეყნებში უდიდესი პრობლემებია, სოციალური შეჭირვებაა, ჩვენ პრობლემებს მივხედოთ და მშვიდობაში დავეთანხმოთ ტრამპს, აი უკვე მერე იცვლება ეს ფირფიტა, როგორც ჩვევიათ ხოლმე ევროპელებს, ხო? თავის დროზე მე მგონი კადაფი იყო მათი მეგობარი, ხო? ჩადიოდა ევროპაში, დიდი ზარზე იმით ხვდებოდნენ და ბოლოს ნუ სად აღმოჩნდა კადაფი, იქ ვნახეთ. ახაც მოღონდ ჩვენ ძალიან მინი ვარიანტი ვართ, ხო, საქართველო და მით უმეტეს ქართული პოლიტიკა მსოფლიოს, ნუ ხეშად ვიტყვი, ჭიპი ვერასოდეს ვერ იქნება, ხო? რაღაც პატარა ქვეყანა ვართ, რომელიც პროდასავლური ორიენტაციისა, მაგრამ პროდასავლური ღირებულებებისადმი მიდრეკილია ეს ქვეყანა და არა ევროკრატიული დირექტივებისადმი. ეს მკაფიოდ უნდა გაიმიჯნოს ეს ორი რაღაცა. ანუ, როდესაც ევროპელები გააცნობიერებენ, რომ ტრამპთან ხელის გადაგრეხვის პროცედურებს თუ პროცესს აზრი არა აქვს და დაუკვდებიან, დაწევენ ტემპერატურას აგრესიულობის, ანტაგონიზმის, აქაც უკვე გააცნობიერებს ოპოზიცია, რომ ემანდ რაღაც შევცვალოთ ეს კალაპოტი, მაგრამ იგივეს ვამბობ, აი ამ არსებული ავანსცენაზე მყოფი ლიდერებით, მე მათ პოლიტიკანებს ვეძახი ოპოზიციურ სიბრტყეში, რამე კონსტრუქციულს და ისეთ ხელშესაღებ სასარგებლოს გააკეთებენ ქართული სახელმწიფოსთვის ძალიან ეჭვი მეპარება, ძალიან, ანუ აქაც უკვე რაღაც რესეტი, გადატვირთვა უნდა მოხდეს თვითონ ოპოზიციურ წიაღში, რომ მიხვდნენ, რომ ვერ მიდიხარ წინ, ვერანაირად. მე მინდა გია მაგ რასაც ეხლა იძახი, მაგასთან დაკავშირებით სკეპსისი გამოვთქვა და კერძოდ ესეთი, რომ მაგ მატარებელმა ჩაიარა ისევე როგორც დღეს ამერიკა ეუბნება ზელენსკის, რომ უკვე ჩვენ ეგ იშვიათი მინერალების შეთანხმებაც აღარ გვაინტერესებს. არ გინდოდა, შენ გაუშვი რაღაც შანსი, აქ რაღაც თავს შეურაცხყოფილად გრძნობ და დამთავრდა, ხო? მე დიდი ეჭვი მაქვს, რომ დღეს შეიძლება ერთადერთი რაც შეიძლება ეხლა ამერიკამ უკრაინის მხრიდან წინადადება მიიღოს, ეს არის უპირობო გადადგომა ზელენსკის. ეჭვი მაქვს, იმიტომ რომ ნუ უკვე ესეთი ნიშნები ჩანს. იმიტომ რომ შეწყვიტეს ეს დახმარება. იმიტომ რომ ეხლა ის რომ არ ეხლა მეორეც შემოვალ ხელს თავიდან მოვაწერ, ეს აღარ იმუშავებს, იმიტომ რომ ძალიან დიდ იმპერიაზეა ლაპარაკი. ისევ კონფლიქტი დამთავრდება. ეხლა ეს პარალელი რომ გადმოვიტანოთ, აი ამ მატარებელმა ძალიან მნიშვნელოვანია რომ გააცნობიეროს ოპოზიციურმა სპექტრმა. მათ ქონდათ ეს ფანჯარა. ეს არის არჩევნების დღიდან, ვიდრე შეიკრიბება პირველი პარლამენტი. თუ გახსოვს 2020-ში ზუსტად იგივე მოხდა. აბსოლუტურად. მთელი ერთი თვე 40 დღის განმავლობაში იყო პროტესტი, თავის გახსოვს ცესკოს შენობასთან მივარდნებით, პუფები და ასე შემდეგ, ტერმინოლოგია, შევალ ბოიკოტი და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ერთი იყო ჩვენი ოპოზიცია და მეორე იყო გარე დახმარება, ხო? ანუ ისვედის სახით ხელით მოხდა არჩევნების შედეგების დელეგიტიმაცია და თითქოს რაღაც დარღვევა იყო, რამდენიმე პროცენტიანი ცვლილება და ეს ცდომილება უფრო სწორედ და ეს შემდეგ შედეგზე ახდენდა ზეგავლენას. 11 დეკემბერს 2020 წლის, როდესაც შეიკრიბა საქართველოს პარლამენტი, იმავე საღამოს ისვედმა გამოაცხადა კაპიტულაცია და თქვა, რომ არა, ჩვენ შეგვეშალა, ეს იყო გაოგნება, ეს იყო ერთგვარი პატარა შოკ უნია ოპოზიციისთვის, მაგრამ მათ ეს მიიღეს და ნუ მერე დაიწყეს ამის რაღაც ესე სახის შენარჩუნება და ნუ იმათ გააგრძელეს ბოიკოტი, მერე იყო შარლ მიშელი და ეგ პროცესი, ხო? დაზიანდნენ, მაგრამ რაღაცნაირად პოლიტიკური პროცესი გაგრძელდა. ეხლა მათ თქვეს უარი, იმიტომ რომ როცა შეიკრიბა პარლამენტი, კვლავ არანაირი აღიარება მაინც არ მოხდა. ანუ მათ ისინი არ შევიდნენ, დარჩნენ ბოიკოტში და ხელისუფლებამ მაგ გადაწყვიტა, რომ იცი რა, აღარ აქვს აზრი იგივე მდინარეში, იგივე შარლმიშელობაში შესვლას. ანუ ეს არის, აი როგორც დავით აღმაშენებელმა მეოთხე დრო შეიპყრა ლიპარიტ ბაღაში და თქვა, რომ არ გასწორდება ძაღლის კუდიო რა და არც რაღაცა ღრიან კალიო სწორად არ გაივლისო და გააძევა მერე იერუსალიმში, ხო? აი ზუსტად იგივე ხდება ეხლაც, რომ ამათთან ლაპარაკს აზრი არ აქვს და დაიწყო ამ ყველაფრის და იყო 28 ნოემბერი და შემდეგ ეხლა ჩვენ ვიღებთ ვუყურებთ მთელ წყება კანონებს. ეხლა შემოდის ახალი პირდაპირ ამერიკული ფარა, რომელიც იმ კანონზე მე თავის დროზე ხო იძახდნენ რომ ეს უფრო მძიმეა და ეხლა ეს გაჩნდება და ეს შეზღუდავს ციხეც არის და 250,000 ხო, აი ეხლა ვნახოთ ჩვენ გამჭვირვალობა, ჩვენ ვხედავთ უკვე მედიის კანონს და იმ ყველაფერს, ყველა იმ სიკეთეს და მედიის კანონი რუსული არ არის, ბრიტანულია ზუსტად, კოპირებულია, ხო. სიკეთეს, რომლითაც აი ეს ეგრეთ წოდებული სამოქალაქო სექტორი და საზოგადოება პოლიტიკაზე ახდენდა ამხელა ზეგავლენას და პოლიტიკურ პარტიებთან უნისონში თამაშობდა, ზღვარი იყო წაშლილი. ჩვენ ეხლა ვნახავთ აი ამ მთელ ამ ტალღას, რომლითაც დამთავრდება მათი რაღაც მოღვაწეობა. ანუ ის დრო, როცა მათ ხელიდან გაუშვეს და ამას სჭირდებოდა ელემენტარულად რაც მართლა დადგა შედეგი, უბრალოდ ამის აღიარება. თან რაც რეალობაა, ტყუილი კი არა. ამისაც რომ შევიდნენ აი ამ ტყუილის მოჯადოებულ სპირალში, სადაც ჩემი აზრით არიან გაჭედილები და იქიდან გზა უკან არ არის. კიდურები მოიკვეთეს, თვითონ მოიკვეთეს. ეს შეუძლებელია, ეს არის დამთავრებული ეს რაღაცა პოლიტიკური ეს სპექტრი. მე არ ვიცი ახლა უკვე რა ტიპის გადატვირთვა უნდა მოხდეს აქ, რა ძალა უნდა გამოჩნდეს მათ, რაც უნდა მიხვდნენ. არ ვიცი ეს როგორ მოხდება და გამოჩნდება, ხო, ცარიელი სივრცე არ იქნება, ვიღაცები. ხო, ეხლა ანუ მათ აქვს სავარაუდოდ იმედი, რომ იცი რა, აბა როდემდე და რა ზეწოლა იქნება და აბა როგორ იქნება 99 ადამიანი. პარლამენტში და ასე შემდეგ, მაგრამ აი ნახავენ, აბა და თვითონ რას აპირებენ აი ამ პირობებში. და იმ 89-ს დაემატება ის 12 გახარიას, ასე ვთქვათ, წევრი. დაემატება. არ დაემატოს, აქამდე ხო ფუნქციონირებს ეს პარლამენტი. კი ბატონო. და აი ამ შემთხვევაში პირველ რიგში ჩემი აზრით, სადაც ახლა ეს ფსიქოლოგიური ფაზა აქვს ოპოზიციას, რომ ჯერ რისხანება და რეალობის უარყოფაში არიან, სადღაც დადგება ამის გაცნობიერების ალბათობა, რომ აი იქ გაუშვეს მათ ეს მატარებელი და მიიღეს ბევრად უარესი. ანუ პირველი პასუხისმგებლობა, რაც მათ ეკისრებათ, არის მათზე, რომ მათ ჩამოშალეს მთლიანად ოპოზიციური ველი, მედია, სამოქალაქო სექტორი, აი ამ გადაწყვეტილებით და მერე ხვალდაზეგ რომ ვიღაცა აღიარებს, აი როგორც მერე აღიარება მოვისმინეთ, რომ ბორის ჯონსონი იყო ის ადამიანი, ვინც სტამბოლში ეუბნებოდა, რომ გააგრძელე რომ აღიარებს, რომ ეს გარედან მოხდა ზეწოლი და მათ აი ესე შეაგდეს ველზე, იქნებ ხელისუფლება აეფეთქებინათ, მაგრამ თუ ეს არ გამოვიდოდა ის ვინც შევიდა კამიკაძესავით ის რომ მთავრდება, აი მან მიხვდებიან მაგათ როგორ მოხდა მათი გაწევა. მაგრამ არ გამოვა მათი გასპეტაკება პოლიტიკური, ვერანაირად ვერ გამოვა, ვისაც არ უნდა გადააბრალონ, გინდ ბრიუსელში, გინდ ამერიკაში, ხო? ეხლა აი სასაცილო დუმილის პერიოდი დადგა ეს ცნობილი ლობისტი კონგრესმენი ჯო ვილსონის ესენი, ხო? ზელენსკის ფოტო წაშალა, შემდეგ ტრამპის ვეთანხმები უკრაინას მშვიდობა უნდა დამყარდეს. სად არიან ეხლა ეს, ასე ვთქვათ, ბოლო წუთამდე უწერდნენ გულებს. ვილსონ მადიდებლები სად არიან, ხო? ხმას არ იღებენ, ვერ იღებენ, იმიტომ რომ ვერ ხვდებიან, აი რომელ თარგზე უნდათ რაღაცა ვითომ, ასე ვთქვათ. ყველაზე მაგარი არის ლინდსი გრემი ნუ ის მიჩ მაკონელი საერთოდ უკვე გაითიშა, უკვე აღარ არის, აღარც ასაკი. ტაკერ კარლსონმა რო თქვა, იმაზე უარესი იყო თეთრ ოვალურ კაბინეტში რაც მოხდა, ვიდრე ლინდსი გრემიო. მეგობრად აღიქვავდა ზელენსკისო და ერთ საათში, ანუ მამლის ყივილამდე გაყიდა, გამოვიდა და თქვა, რომ ეს როგორ გაბედა და ანუ ხედავ როგორ ისენია, ეხლა ლინდსი გრემის გარდა სხვებიც არიან იქა, ხო? ისინი, ვინც აი ამ ომის წამქეზებლები, warmongerები იყვნენ, ისინიც ასე ვთქვათ, გადავლენ სხვა რელსებზე. რაღაც ნაწილი არსებობს, მაგრამ ეხლა არსებობს მოლოდინი ესეთი. მოლოდინი, აბა ვისი აჯობებს, ხო, როცა იქნება შუალედური არჩევნები, აი თქვენ კონგრესში, ხო? დიდი ეჭვი მაქვს, რომ ორ წელიწადში შეიძლება შუალედურ არჩევნებზე რამეს ვნახავთ კი არა. აი ვინც ეხლა ხმას იღებს, იმიტად და იმას ეძახის, რომ რაღაც coward და საშინელად მოიქცა ამერიკა, მათ შეიძლება ყველამ დაკარგოს თავისივე ოლქში ის თავისი რა თქმა უნდა. და ეს უწინარესად დამოკიდებული იქნება თვითონ ტრამპის საშინაო პოლიტიკაზე, იმიტომ რითი მოვიდა, ხო? ერთი რომ საგარეო ფლანგზე ომებს დავამთავრებ და მეორე რომ იმიგრაციას მივხედო, ნარკომანიას მივხედო და რა თქმა უნდა ეკონომიკურ ზრდას. ეს რაც ადარდებს, გინდ ამერიკელი იყოს, გინდ ფრანგი იყოს, რომ მის ჯიბეში და მის მაცივარში როგორი სიტუაციაა, ხო? აი ამაზე იქნება დამოკიდებული. საოცარი შედეგი მივიღეთ, იმიტომ რომ ბევრმა ადამიანმა ნახა თეთრ სახლში რა მოხდა. უამრავმა ადამიანმა ეს ნახა რამდენჯერმე და გადახვევით. ყველა რაღაცა ობიექტურმა თუ ყველა მიმომხილველმა აღნიშნა, რომ იცი არანაირი ამის წინაპირობა არ უჩანდა, არაფერი არ იყო დადგმული, იმიტომ რომ ეს მერე იქ უცებ მოხდა, სავარაუდოდ 45 წუთი რო გამოიწურა და ეს ერთი გაკვეთილის დრო რო დამთავრდა, რაზეც ალბათ ზელენსკის მოთმინება არის რა, გასწორებული და მეტი რესურსი. ეს იყო ეს ეპიზოდი არის შეხვედრის ბოლოსკენ მოიწვიეს მედიამ. 45 წუთის მანამდე რა იყო არ ამბობდნენ, ხო? ხო. არა, მანამდე ეს თეთრ სახლში რაც მიდიოდა ლაპარაკი, გამოეწურა მოთმინება და შემდეგ უკვე იქ გადავიდა ტელეკამერები შემოვიდნენ, კი ბატონო, ხო. იმ ესკალაციაში გადავიდა, მოკლედ იმის შეხვედრის ბოლოსკენაც ხდება, მოკლედ ეს შეხლა შემოხლა. ანუ ამერიკა ამაში, როგორც დიდი ქვეყანა, მაინც მოგებული დარჩა, იმიტომ რომ მას შეუძლია თქვას, რომელიც დაპირდა, რომ მე უკრაინაში ომს გავაჩერებ. რომ თუ უკრაინაში ომი არ გაჩერდება, აი თქვენ ხო პირდაპირ ეთერში ნახეთ ეს ვისი და რისი ბრალია. ამ ადამიანთან ლაპარაკი შეუძლებელია. ჩვენ ვეუბნებოდით, რომ აი მოაწერე ხელი და გაუგზავნეთ ესა, მან თქვა პირობა, რომ არა, მე უნდა ჩამოვიდე და მად მოვაწერ და მას სჭირდებოდა სანახაობა, აგერ დავსვით ოვალურ კაბინეტში თეთრი ისა მედიის წინაშე, ჩართული კამერების წინაშე და ნახეთ რაც მოხდა. და მორჩა, ანუ ტრამპი თავის ტრამპისტების თვალში ეხლა არის სრულიად მართალი, რომ თუ რამე არ გამოდის, ეს არის დასავლეთის და ეს არის ზელენსკის ბრალი. ანუ მას აქვს მოქმედების ძალიან დიდი დიაპაზონი რა. აი ანუ დაამტკიცა, რომ ჩემი პრიორიტეტია ამერიკა უწინარესად, ხო? ამერიკა კი ბატონო, და ის რო ის აკეთებს ყველაფერს და ის იქიდან ვთქვათ არ წამოვა და ასე შემდეგ და მძიმდება მეორე ფლანგის ვითარება. რა თქმა უნდა. უბრალოდ ამაზე სავარაუდოდ ალბათ ბევრი ლაპარაკია საჭირო, რომ იქნებ რაღაცნაირად საქართველოში, რომელიც მიბმულია, ჩაბმულია აი ამ პროცესებს, როგორც პირველი რესპუბლიკის დროს ჩვენ აღმოვჩნდით. აი თავის დროზე დამარცხებულ გერმანიას რო არ გვეგონა რომ დამარცხდებოდა და პროტექტორატი რო ვიყავით, დამარცხებული გერმანიის ბანაკში რო აღმოვჩნდით და მაგის გამო ბევრი პრობლემა შეგვექმნა. აი ახლაც ეს ოპოზიცია ცდილობს რომ აღმოჩნდეს აი იმ დამარცხებული ძალების მხარეს რა. მაგრამ არ აცნობიერებს რომ უნდა გამოვიდეს ამ სივრციდან, ხო და მიიღოს ასე ვთქვათ რეალ პოლიტიკის მოცემულობა. არა. ტრამპი არის პრორუსი, ამერიკა იზოლაციონისტი, ამერიკა იზოლაციონისტი იმიტომ არის, რომ იმ ჯეიმს მონროს, ასე ვთქვათ, მიყვება იდეებს, ხო, რომელიც იმ პრეზიდენტმა, მეხუთე პრეზიდენტმა თქვა მე-19 საუკუნეში, რომ ოკეან გადაღმა და გადმოღმა ყველას ჩვენ ინტერესები გაგვაქვს. ევროპა ნუ ერევი ამერიკის კონტინენტზე, მე არ ჩავერევი ევროპაში. ამას იზიარებდა რეიგანიც, ხო? რეიგანის თაყვანისმცემლები ხო არიან ნაც ოპოზიციაში, მაგრამ არც იციან რეიგანის პოლიტიკა რა იყო, უბრალოდ მოდურია რა, ტრენდულია რეიგანი და რაღაცა, რეიგანი ძალიან მარტივია, რომ საბჭოთა კავშირის დანგრევის დროს იყო რეიგანი და ამიტომ საბჭოთა კავშირი ვისაც ძულდა და არ მოწონდა და იყო ეროვნული მოძრაობები და ეს საბჭოთა როგორც იდეოლოგია და სისტემა არ გვინდოდა და რახან დაინგრა. ბუნებრივია გინდოდა დასავლეთი, ის დასავლეთი იყო ტეჩერი და რეიგანი, ხო? კი, დასავლური ღირებულებები გინდოდა ამ ლიდერებისგან და ახლანდელი ლიდერების ინსტრუქციები და ესე და ნეოლიბერალ, ულტრალიბერალურ თავსმოხვეული, ასე ვთქვათ, მოთხოვნები და დირექტივები აქ არავის არ ჭირდება. ეს ხო უმრავლესობამ ქართულმა საზოგადოებამ დაამტკიცა, ეს ამერიკამ დაამტკიცა. ამერიკაში არ უნდათ ეს ვოუქიზმი, ეს რაღაცა ტრანსგენდერი მასწავლებლები ბაღებში და ასე შემდეგ. იმ ამერიკაში, რომელიც ჰოლივუდი გვაჩვენებს, რომ თითქოს ნეოლიბერალურია, მაგრამ ჰოლივუდი არ განსაზღვრავს ამერიკის საზოგადოების ინტერესებს. ეს კი ბატონო ფილმებიდან, ბლოკბასტერებიდან ჩანს, მაგრამ ტრადიციული ამერიკა აღმოჩნდა უმრავლესობაშია და ამ ტრადიციულმა უმრავლესობამ მხარი დაუჭირა დონალდ ტრამპს, ხო? ტრადიციულ უმრავლესობასთან ერთად დონალდ ტრამპის მხარეს არის ყველა დიდი კორპორაცია, ანუ დიდი ეს ტექ ბროები, ეს ფული. მულტიმილიარდერები, კი ბატონო. ყველა არის მათ მხარეს, იმიტომ რომ დიდი ალბათობით ისინი ხვდებიან და მათ აქვთ დათვლილი, რომ აი მიმდინარე პროცესით ისინი ხვალ კონკურენტუნარიანობის მხრივ სად აღმოჩნდებიან და ხედავენ იმ ხარვეზებს, რამაც შეიძლება მათი უპირატესი მდგომარეობა დაამცვოს. ხო, ნუ შარშან მასკმა შეიცვალა თავის პოლიტიკური ორიენტაცია და დაუდგა გვერდში. არა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში მერე ბეზოსი იყო, ვაშინგტონ პოსტი და ასე შემდეგ, ხო, კი. მაგრამ დღე წეღან ეხა ვიქტორ ორბანმა დაწერა, რომ ჩვენ ვნახეთ ლონდონში რაც მოხდა, აი ეს ხალხი დადგა ომის მხარეს, ჩვენ ვდგავართ მშვიდობის მხარეს. ანუ პრაქტიკულად დღეს ევროპაში არჩევანი ზუსტად ისე დგას, როგორც იდგა ჩვენთან ზუსტად 26 ოქტომბერს. და არა, სამი წლის განმავლობაში. სამი წლის განმავლობაში 26 ოქტომბერს კიდე რაც იყო. როცა ეს იდგა, რომ ომი და როცა ჩვენ მთავარ კრიტიკას ვისმენდით, რომ ეს არის თითიდან გამოწვევილი, გამოგონილი თემა, არანაირი ომის deep state რუსული ნარატივია, გვესმოდა, კი, რუსეთს არ შეუძლია ომი, რუსეთს არა აქვს ძალები, რომ ეხა ჩვენზე დახარჯოს, არანაირი ომის საფრთხე არ არსებობს. ეს არის გამოგონილი, ეს არის რუსული პროპაგანდა, აი ამას ვისმენდით. კი ბატონო. დღეს ეს პრაქტიკულად პირდაპირ გაივლო, ხო? იმიტომ რომ დღის წესრიგში დგას, რომ ამ ომს ანუ ამთავრებთ, ანუ აგრძელებთ. ხო, რა აგრძელებთ, ანუ უპერსპექტივოდ, არ ჩანს ფორმულა, აი როდემდე რანაირად. ან ამთავრებთ, რომელსაც ერთი თვით ბუნებრივია ეს ასაცილო ეს თავიდანვე აქვს რუსეთის ფედერაციას ნათქვამი, რომ ამას ისინი არ მიიღებენ, ხო ესეა. არანაირად, ხო და რა როდემდე მოამარაგებთ? თვითონ ევროპას არ აქვს ის ჩვენ ვხედავთ, რომ ეს რაღაცნაირად განწირულია. უბრალოდ ამას სჭირდება წინ გახედვა და კეთილგონიერება, ხო? როგორც სამი წლის წინ საქართველომ რაღაცნაირად წინ გაიხედა და დაინახა რამდენიმე სცენარი და რაღაცნაირად გამოთვალა, რომ აი ეს სცენარი დიდი ალბათობით ესე მოხდებოდა, საჭიროა, რომ სხვა ადამიანებაც რაღაც წინ გაიხედონ. აი ეს თვალსაწიერის რაღაცა მოკლე თვალსაწიერმა სად შეიძლება მიიყვანოს ქართული დემოკრატიის განვითარება და საერთოდ ჩვენი ქვეყანა აი ამ პირობებში რა ტიპის ფორმაციაში შეიძლება აღმოჩნდეს. რასაკვირველია, ამ ხელისუფლების ბრძნული და თანმიმდევრული პოლიტიკით არც ერთ კონკრეტულ მხარეს არ დაიკავებს აი ამ ტრანსატლანტიკურ დაპირისპირებაში, ეს არა მხოლოდ ამერიკა versus ევროპა არის, ამერიკის გარშემო კიდე სხვადასხვა ქვეყნები არიან ევროპიდან თუ პლანეტის სხვადასხვა კუთხეებიდან. ბუნებრივია, აცხადებს ქართული ოცნება და არც მალავს, რომ გვაქვს მრავალვექტორული საგარეო პოლიტიკა, ყველასთან მეგობრობთ გარდა ოკუპანტისა, რუსეთისა, მაგრამ ახლა კიდევ უფრო მაგის საჭიროება დადგა, რომ რუსეთთან გაიმართოს მშვიდობიანი მოლაპარაკებები საქართველოს. დეოკუპაციაზე, ეს დეოკუპაცია არ მოხდება, რა თქმა უნდა, ერთ წელიწადში, ორ წელიწადში, მაგრამ პროცესი რო დასაწყებია და ეს გაყინულიდან გალღობამდე რო უნდა წავიდეს ეს პროცესი, ეს რა თქმა უნდა აქტუალურია. რა თქმა უნდა, გაგრძელდება ურთიერთობა სტრატეგიულ პარტნიორებთან და არაერთი გვყავს უკვე, როგორც სამეზობლოში, ასევე ჩინეთში, ასევე ამერიკაში. ნუ ამერიკაში ეხლა ბოლო წლებმა გვაჩვენეს, რომ სტრატეგიული პარტნიორობა მხოლოდ ქაღალდზე იყო და მხოლოდ NGO-ებისთვის დახმარება იყო სტრატეგია და არა, ვთქვათ, მრავალმხრივი. ბუნებრივია, როდესაც უკრაინის თემა გადაწყდება და ეს გადაწყვეტადია, იმიტომ რომ ბოლომდე არ გაგრძელდება, ასე ეს თქვას ჭიდილი, ხო, ამ ძალების აქეთ-იქით ოკეანის გადაღმა და გადმოღმა. უკვე ამერიკამ მერე გადაწყვეტს, რომ სხვადასხვა მიმართულებებით დაალაგოს ორმხრივი ურთიერთობები. კი, ტრამპი ესეთი ანტაგონისტურია, სუპერეგო აქვს, თავის დროზე თქვა, რომ ევროპაში მხოლოდ ტელეფონის ერთი ნომერი ვიცი და ეს ორბანის არისო. ბუნებრივია, დაშოშმინდებიან, დალაგდებიან, მაგრამ ამ შემთხვევაში ქართული ოცნება აგრძელებს იმ, ასე ვთქვათ, სტაბილური განვითარების პოლიტიკას, რაც ქონდა როგორც საშინაოდ, ასე საგარეოდ, ხო? ნუ ეხლა, როდესაც ერთნიშნად ციფრებზე არის ეკონომიკური ზრდა სხვადასხვა ქვეყნებში, აღარ ვლაპარაკობ სამეზობლოში, ხო? რამდენიმე გამონაკლისია. ხო, 11%-იანი ზრდა რო გაქვს იანვარში, რომელიც ყოველთვის მტარ თვედ ითვლება ფინანსისტებისა და ეკონომისტების შეფასებით, ნუ ეს რა თქმა უნდა დიდი მიღწევა არის და როგორც პრემიერმა და სხვა ლიდერებმა თქვეს, რომ არა ეს ოპოზიციური ობსტრუქციები შემოდგომაზე და დეკემბერში კიდევ უფრო მეტი ზრდა იქნებოდა 2024 წლის, მაგრამ არა უშავს. ხალხი ხედავს, რომ ეხლა ეკონომიკური ზრდით ეხლა ზოგს შეიძლება რაღაც ეფემერულ ციფრად მიაჩნია, მე რა ხეირი, ხო, მე რა ისე ვისე იმ ფასს ვიხდი გაზრდილ ფასებს, მაგრამ როდესაც ეკონომიკა ნელ-ნელა ვითარდება, ეს რაღაცა განვრცობადი პროცესები სხვადასხვა მიმართულებებითაც წავა. დასაქმება, უმუშევრობის შემცირება, სხვადასხვა ინვესტიციები, ეს კარგია და როდესაც ეკონომიკური განვითარება არის, ხო? იქ უკვე აღარ ფიქრობ, ხო, რომელი ოპოზიციური დროშის ფერი დავიკავო, არ დავიკავო, მით უმეტეს ასეთი თვით, ასე ვთქვათ, დესტრუქციული ოპოზიცია. თვით დესტრუქციული, თავის თავს აყენებს დესტრუქციაში, თორე სახელმწიფოს ვითომ აზიანებს, მაგრამ ბოლომდე ვერ აზიანებს და რო ამბობენ პოლიტიკური კრიზისი არის. ეხლა პოლიტიკური კრიზისის განსაზღვრება ნებისმიერ სტუდენტმა იცის, როდესაც გაფიცულია ხალხი, ინსტიტუტები არ მუშაობს. პოლიტიკური დაძაბულობაა, ხან აიწევს, ხან დაიწევს, მაგრამ პოლიტიკური კრიზისი და ეგრეთ წოდებული გაფიცვები რომ არ არის, ხომ ხედავთ, ხო, ეხლა რამდენი ადამიანი ჩამოვიდა, მახლობლებიც, ტურისტებიც, მეგობრებიც, კოლეგებიც, ხო? ესე იგი საღამოს რუსთაველზე რამდენიმე საათით რო გადაიკეტება ეს და რაღაცა ზეიმობენ გამარჯვებას, აი ეს თურმე მთავრობის ჩამოქცევის კიდევ ერთი დღე არის თუ ნაბიჯი არის, ხო? 2019 წელს ეგრე არ იყო. 2019 წელს 20 ივნისის მერე რო დაიწყო ეს აქცია, მერე სცენა რო დადგეს და ლექციებს რო კითხულობდნენ. კი, იქ რაღაცა. ეს გაგრძელდა გვიან შემოდგომამდე. ხო და მერე რა დაემართა ქვეყანას? არაფერი არ ჩამოქცეულა, არავინ არ გაქცეულა, როგორც ამას ამბობენ, იყო ჭორები და სისულელეები რომ ქონება გააქვთ ჩინოსნებს და ასე შემდეგ. არაფერიც არ მომხდარა. მაგრამ ქონება არა, ქონება შემოაქვთ, იმიტომ რომ ერთ-ერთი ფაქტორი ეკონომიკური ზრდის არის ძალიან დიდი შემოტანილი ქონება დაბრუნებული ამ ქვეყანაში. აი იმ რაღაცა უსაფრთხო, ეგრეთ წოდებული ვითომ უსაფრთხო ოფშორებიდან, ლონდონებიდან და რაღაცა ვაშინგტონ, ნიუ-იორკიდან. და ხო, ნუ ეს რაღაცა ივანიშვილი და მისი გუნდი რაღაცას გაპრავებას, გათეთრებას აკეთებს. ნუ სისულელეებია, უკვე აი ხალხი იმდენად უკვე წიგნიერი გახდა, მედია წიგნიერი, რომ უკვე არჩევს ამას, აღარ ჭირდება რაღაც მითების, ასე ვთქვათ, უარყოფა, ხო? ხალხი ხვდება, რომ სად არის ტყუილი, სად არის სიმართლე. ეგრევე ხვდებიან, ხო? ჩვენ ვილაპარაკეთ ქართული ოპოზიციური სპექტრის ინფანტილიზმზე და უმწიფრობაზე, მაგრამ აი ცალკე მინდა რომ რა დარჩენილ დროში შევეხოთ და მიმოვიხილოთ ისეთი ფენომენი, რასაც ქვია ქართველი ოპოზიციონერი ტრამპისტები. ანუ არის რაღაც ფენომენი, ესენი არიან, ერთგვარად, ნუ ის ტრადიციული ტრამპისტები, ყოფილი ზოგი ნაციონალური მოძრაობის წევრი, ზოგი საზღვარგარეთ ცხოვრობს, ზოგი საქართველოში ცხოვრობს, მაგრამ ისეთები, რომ აი ტრამპი და ძლიერი ამერიკა, რომ ბაიდენის დროსაც კი რომ ტრამპისტები იყვნენ. და მეორე ნაწილი ამათთან ახლოს, აი ნუ ამერიკაში, ამერიკა რო ვინც არისო, ნებისმიერ შემთხვევაში ტრამპს იმიტომ უჭერენ მხარს, რომ ამერიკის პრეზიდენტია რა, ესე ვთქვათ რა, მაგრამ მათ მიაჩნიათ, რომ ამ შემთხვევაში ეს ტრამპი აი იმ სახით როგორადაც არის, მაინც არის. ესე ვთქვათ, უკრაინის გარანტორიც, ამერიკის სიძლიერის გარანტორიც ამ რეგიონში და საერთოდ რაც შეიძლება მეტი ტრამპი უნდა იყოს რეგიონში და ეს განაპირობებს ყურადღება ქართული დემოკრატიის გამარჯვებას ნუ მათი წარმოდგენით რა. ანუ ეს რაღაცნაირად ჩვენ ქვეყანაში ტრამპის მეტი ტრამპის ყოფნა ნიშნავს ოცნების დამარცხებას. აი ეს ფენომენი მე ცოტა ვერ ამოვხსენე რანაირად აუხსნელია. მაგრამ ეს ფაქტია რომ არსებობს. კი, აუხსნელია. აი რა ტრაექტორიით შეიძლება რომ ადამიანი აი ესე ფიქრობდეს? ხო, საკუთარ ქვეყანაში ნაკლები ლეგიტიმაციის მქონე პოლიტიკური ძალები ითხოვენ მუდმივად, რომ გარედან ქონდეთ ლეგიტიმაცია, გარედან ქონდეთ დახმარება, კი, აქვთ უხეში დახმარებაც ევროპიდან, დღემდე აქვთ ფულადი დახმარებაც, მაგრამ ვერ აღწევენ ამას და გონიათ, რომ აი ეს რაღაც სადამსჯელო ჯოხი ექნება დონალდ ტრამპს და ბიძინა ივანიშვილს, რომელიც ასე ვთქვათ, ჩინურ და ირანულ ინტერესებს ატარებს და რუსულ ინტერესებზე აღარ არის ლაპარაკი, დასჯის სამაგალითოდ დონალდ ტრამპი. ეს არ მოხდება, ეს არის სისულელე, ეს არის ფსევდო ტრამპისტების განცხადებები და მე უფრო ამათ დავარქმევდი ესეთ ულტრალიბერალი დემოკრატების მომხრეები, ეგრეთ წოდებული ჰილარისტები, ეგრეთ წოდებული ბაიდენისტები, მაგრამ სადამდე მიიყვანა ბაიდენმა როგორც ამერიკული ცხოვრება და მსოფლიო დღის წესრიგი, ეს ყველაფერი ნათლად ჩანს. ამიტომ ზოგი შეიძლება ადრე თუ გვიან განეშორება აი ამ ბაიდენისტურ, ასე ვთქვათ, დისკურსს, მაგრამ რეალურად ის მოლოდინები და ის ინსინუაციები, რომ დონალდ ტრამპი ასე მოექცევა საქართველოს ლეგიტიმურ ხელისუფლებას, რომელიც იმავე ფასეულობებს იზიარებს, რასაც რესპუბლიკური პარტია და თავად დონალდ ტრამპი, ეს არ მოხდება, ეს არის ფანტაზიებში, ეს არის ნაცტელევიზიების ეთერებში, სტუდიებში, რომ აი რაღაცა მოდის, რაღაცა ძალა, ის როგორც აი იმ ცნობილ ფილმში რო არის ხო, მიწას რო უსმენს და რევოლუცია მოდის, არ მოხდება ესა. რაც არ უნდა, ასე ვთქვათ, ხმამაღლა აცხადონ ჩვენმა ნაცმარგინალებმა, ხო? სხვათა შორის მეორე სიმბოლოც არის, ხშირად ვიხსენებ ხოლმე, გარდა იმისა, რომ მიწას უსმენს, რევოლუცია მოდის. იქ არის კიდევ უარესად საქმე, ერთ-ერთი პერსონაჟი, ელიოზი ზის და ელოდება ხან ნატრის ხეს, ხან რაღაც ოქროს თევზს, ხან რაღაც, ხო. აი ამ რაღაც სასწაულს, ეგრეთ წოდებულ შავ გედს, რომელიც მოხდება და მერე ყველაფერი გასწორდება. და ბოლოს გაიყინება, აი ეს ელიოზი არის საოცარი სიმბოლო სწორედ და საერთოდ ეგ ფილმი ძალიან ისე კი, ნუ კლასიკაა. და ბევრ რაღაცაში სხვა შორის ქართული აზროვნება აი ეს რაღაცნაირად სხვანაირად შეზღუდა რა. ხო და მაგრამ ეგ ცალკე ლაპარაკის თემაა. რახან ჩვენ ვლაპარაკობთ რომ უნდა ბევრი რაღაცა განვმარტოთ, ანუ მთავარი რაც შეიძლება მსმენელმა და ვიღაცამ იცოდეს, არის ის რომ რა შეიცვალა, აი 40 დღე გავიდა დონალდ ტრამპის არჩევიდან, ხო? და აი რა შეიცვალა ამ რატო არის, შეიძლება ბევრი ვერ მიხვდა რომ აი რატო მოხდა ფაქტიურად ცივილიზაციათა შეხლა მოხდა იქ ოვალურ კაბინეტში. იმიტომ რომ ტრამპმა შეცვალა დღეს მსოფლიოში ამ პოლიტიკის და უკრაინის კონფლიქტის პარადიგმა. ანუ ჩვენ გვახსოვს, რომ სანამ რუსეთი უკრაინაში შეიჭრებოდა, ამას წინ ახლდა ულტიმატუმები, ამერიკასთან მოლაპარაკებები, რაღაცა ულტიმატუმების გაგზავნა, ამის ჩაშლა, იმიტომ რომ არსებობდა ხედვა მსოფლიო წესრიგის რა, პოსტცივი ომის პერიოდის, რომ ანუ ყველა ქვეყანა სუვერენულია, სადაც უნდა იქ გაწევრიანდება და არავის საქმე ეს არ არის. რაც ეწინააღმდეგობდა რუსეთი და ამბობდა, რომ არა, უსაფრთხოება წერია გაეროს წესდებაში და მე თავს ვგრძნობ დაუცველად ეხლა და მოკლედ ამას ეს ახლდა წინ. როდესაც ეს ომი დაიწყო, როლები, ანუ დასავლეთის წინააღმდეგ დაიწყო ომი უკრაინაში რუსეთმა, როგორც თვითონ ეს მონათლა. როლები ესე გაიყო, რომ უკრაინა ეს არის ფარი, რომელიც დგას და აკავებს ამ რუსულ აგრესიას და დასავლეთი მას ზომიერად ეხმარება, ანუ მას ის აწვდის რაღაცა რესურსს, რომ მან გააგრძელოს ომი. ანუ ეს არის ერთგვარი აი ამ მსხვერპლის და გმირის როლი ერთად, რომელიც თავს გრძნობს, რომ თქვენ ყველანი ჩემთან ვალში ხართ. იმიტომ რომ მე ვღვრი სისხლს და თქვენ რა თქმა უნდა მომაწოდოთ. თუ რაღაცას ნაკლებს ვგრძნობ, მე იქ რაღაცა ვიტყვი, რომ არა მეტი უნდა მომცეთ. და 3 წელი ამაში გაიარა, მაგრამ პარადიგმულად, რომ ეს უკრაინა არის ამის ფარი, რომელიც იცავს ევროპას და შესაბამისად უკრაინასთან ვალში, ანუ ეს პარადიგმა ყველანაირად დასავლეთისგან იყო, ბაიდენი იქნებოდა თუ ბრიტანეთი თუ საფრანგეთი წახალისებული, რომ კი რა თქმა უნდა ეს ესეა და აი შენ რაღაცა კაცი და ნუ მეც ვერ მოგცემთ, იმიტომ რომ სადღაც იქ იძახდნენ, რომ მერე ზედაზღვარი არსებობს, შემდეგ შეიძლება ბირთვული ომი დაიწყოს, მაგრამ ამიტომ ზომიერად მოგცემთ. კი. და ზელენსკიც ამ როლს იღებდა და უკვე ქვეყნის შიგნით როდესაც ოპოზიცია გაიზარდა და იძახდა, რომ კი, მაგრამ როდემდე უნდა გაგრძელდეთ ესე, დავიცალეთ სისხლისგან. არა, ეს იყო ამ როლის გაგრძელება. პარადიგმა, რასაც ტრამპი ცვლის, იძახის, რომ არა, ეს ომი ესეთი არ არის, ეს არის ომი უკრაინისთვის. და ზელენსკი თავისი ქვეყნის არჩეული პრეზიდენტია, შეიძლება ვადა გავიდა, მაგრამ მაინც ეგ არის წარმომადგენელი. და ეხლა ზელენსკიმ უნდა გადაწყვიტოს რა. ანუ რას აპირებს თავისი ქვეყნისთვის. აი ამ გრძელ ხანგრძლივ ომში მყოფობა, სადაც უკრაინა სისხლიდან იცლება და შეიძლება ხვალ სახელმწიფოებრიობაც დაკარგოს, თუ ის აპირებს, რომ რაღაცნაირად ეს შეაჩეროს და საერთოდ საწავიდა ის ფული, რაც ჩვენ გადავრიცხეთ და საერთოდ ჩვენ რო ამ ინვესტიციას ვაგრძელებთ, ხვალ ამას როგორ ვიბრუნებთ. ანუ მან ეს პარადიგმა და მიდგომა შეცვალა. ანუ დასავლეთი აღმოჩნდა, რომ დაუბრუნდა თავის რაღაცა გამოააშკარავა ის დამოკიდებულება, როგორც საბოლოო ჯამში, აი რომ ყველა ხანგრძლივ ეგეთი კრიზისისას ბოლოს ის ეროვნული ინტერესი, რაც ნამდვილია, ის იმარჯვებს. ანუ დღეს თუ ფული იშოვებოდა ომით, იმიტომ რომ ეს ომი ხო გვესმის ჩვენ რანაირად ფინანსდება, ხო? ფული სესხად უმტკიცდება უკრაინას, მაგრამ ის ფული იქვე ირიცხება იმ სამხედრო ქარხნებში, რომელიც აწარმოებენ იარაღს და საბაზრო ფასად შემდეგ აძლევენ უკრაინას. და აი ამ სქემის ნაცვლად რაღაცა გრძელვადიან სტრატეგიულ ამოცანებში დაინახა დონალდ ტრამპმა, რომ ეს სქემა აგებს და თავის ნაციონალური ინტერესი გადააწყო მეორე სქემაზე. იცი რა, მოდი ჩვენ ამ ომს მოვრჩეთ და შემდეგ ფული რაღაცნაირად უფრო კიდე ბევრად დიდი ფული ცოტა სხვანაირად უნდა ვიშოვნოთ რა. დავიბრუნოთ და არ გავფლანგოთ საზღვარგარეთ. ეს ჩანს შიდა პოლიტიკაში. მაგიტომაც იყო USAID-ის ჩახსნაც, ხო? USAID-ის ჩახსნა როგორც soft power-ის და თან როგორ აი ყველაზე ბანალურად ეს გამოჩნდა რაში. კი, მაგრამ რისთვის ვიღებთ ამდენ ემიგრანტს, მილიონობით ემიგრანტს? და რატო ვიღებთ ამას და მერე რაღაც სასტუმროებში უაბინავებთ და რაღაცა ფულს ხარჯობთ. კი ბატონო, ხო. კაცო, თუ მაინც ვიღებთ ემიგრანტს, მოდი რა, აღარ გვინდა მწვანე ბარათი, გამოვიგონოთ ოქროს ბარათი, 5 მილიონად გავყიდოთ და მსოფლიოდან საუკეთესო ადამიანები ჩამოვლენ. პულიანები და ჩადონ, ხო, ინვესტიცია ჩემ ქვეყანაში. ვინმე იტყვის ეხლა და ეტყვის, რომ იცი შენ ამის უფლება არ აქვს და ამორალურია. ანუ აი ეს არის თავისი ეროვნული ინტერესებია და როგორც თulis ისე აკეთებს. თავისი ამაში ეხლა ეს ხვალ რა აღმოჩნდება და როგორ აღმოჩნდება და მერე რა შედეგს მოიტანს 2 წელიწადში, 4 წელიწადში თუ 16 წელიწადში, ამას ჩვენ მომავალი გვანახებს, მაგრამ ფაქტია რომ ეს ხდება დღეს. თუმცაღა ყველაფერი ვერ მოესწრება ტრამპის 4წლიან ციკლში, ხო? უკვე მესამედ ვერ აირჩევენ და აქ უკვე სხვა მომენტებიც უკვე განიხილება, რომ ვინ არის მისი მემკვიდრე, კიდევ რესპუბლიკელებს შეუძლიათ აქვთ ის რესურსი, ვენსი, დესანტისი ფლორიდიდან, რუბიო, აი უკვე ამაზეც მიდის, მაგრამ ნუ ჯერ ეხა ჰედლაინები ვიცით რაც არის უკრაინა, მაგრამ უკვე ამაზეცაა ლაპარაკი, იმიტომ რომ ტოტალურ რევოლუციურ ცვლილებებს აკეთებს ტრამპი როგორც ამერიკაში, ასევე გლობალურ პოლიტიკაში. ანუ ამერიკაში რაც არ უნდა შეცვალოს ტრამპმა არსებობს კალენდარი, რომელსაც ვერ შეცვლი, ხო? ანუ მას ზუსტად აქვთ მათ გაწერილი, რომ მათ რაღაც შედეგებს უნდა მიაღწიონ იმისათვის, რომ შემდეგი არჩევნები რომ მოვა, იმ არჩევნებზე უნდა დაფიქსირდეს, რომ ტრამპისტულ მიდგომას აქვს ზრდა, თუ აქვს კლება. ხო, და ამის შესაბამისად კვლავ გვინდა თუ არ გვინდა, ხო? მერე 4 წლისთვის უნდა მოემზადონ, იმიტომ რომ იქ არის ძალიან დიდი კონკურენცია. რასაკვირველია. და ეს ასეთი რევოლუციური მიდგომა არის სწორედ გამოყენებული იმისთვის, რომ ესენი გრძელვადიან პერსპექტივას უყურებენ და ძალიან ესეთი ხანგრძლივი დროით აპირებენ, რა გამოვა ეგ სხვა საკითხია, ხო, რა გამოვა ეგ სხვა საკითხია და რა როგორ რა შედეგებს მიაღწევენ, ხო. სახეზე გვაქვს ჩვენ განზრახვა, რომ ამას ცდილობენ. ხო, არა, ტექტონიკური ძვრები არის, კი ბატონო. მადლობა გია სტუმრობისთვის, ამ საინტერესო დისკუსიისთვის. ჩვენი დღევანდელი გადაცემა დასრულებულია. ეთერში დავბრუნდებით ხუთშაბათს გემშვიდობებით დროებით.